მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქალბატონებო და ბატონებო. განვაგრძობთ საავტორო გადაცემათა ციკლს საუბრები ჟურნალისტიკაზე. სიმართლე სიკეთით. ტოტებს ქარისას გადაჰყვა მარტი, თეთრ ტანსაცმელში მე მოვირთვები, დაწავალ ქარში, როგორც მოცარტი, გულში სიმღერის მსუბუქ ზვირთებით. ასე იწყებოდა ათეულწლობით დღევანდელი დღე მაესტროელების ცხოვრებაში. 19 მარტი ნოდარ ტაბიძის დღეა. წელს მაესტრო 94 წლის გახდებოდა. ბუნებრივია, საუბრები ჟურნალისტიკაზე დღეს სწორედ მაესტროელებს უმასპინძლებს. ორს მრავალთაგან. ია მაჭავარიანს, ქალბატონ ია მაჭავარიანს და ნათია ჩუბინიძეს. გამიხსენოთ ბატონო მიტარი. ქალბატონო ია. დღევანდელი დღე ისე როგორც მისი ბევრი მოწაფისთვის, მეგობრისთვის, განსაკუთრებით ოჯახის წევრებისთვის, ჩემთვისაც ძალიან ძნელია. არ ვიცი, რამდენი წელი შეიძლება გავიდეს და შეეგოს ადამიანი იმას, რომ აღარ შეგვხვდება ბატონი ნოდარი ქუჩაში და ვეღარ მოვისმენთ მის საოცარ ხმას. მე მგონია ბატონ ნოდარს განსაკუთრებული ბედი დაჰყვა. გარდა იმისა, რომ ის გალაქტიონის ძმისშვილი იყო, ეს ასეც რომ არ ყოფილიყო, ნოდარ ტაბიძე არის ის სახელი და გვარი ჩემი ყველა ნაცნობი ჟურნალისტისთვის. ვისთვისაც ცხოვრების ბედათაც იქცა და თვითონ განსაკუთრებული ბედი იმიტომაც ჰქონდა მას, რომ ჩვენ ყველას არამც თუ გვინდოდა, რომ ის ჩვენი განსაკუთრებული ახლობელი ყოფილიყო, გვეგონა კიდეც, რომ ის ჩვენ გვეკუთვნოდა. შეიძლება ასეთ ვიცოდით, რომ იყო საიმედო კედელი. არა, შემოიდა, ასე იყო. ახლა როცა ამდენი წელი გავიდა, დღესაც არ შემიძლია და ხშირად მიწევს სამწუხაროა თუ არა, ამაზე მიწევს მის სახლთან გავლა, ყოველთვის მახსენდება თავისი ჩანთით, თავისი ოდნავ მხრებში მოხრილი, საოცარი მზერით, მისი საოცარი ხმით, რომელიც არ მახსოვს რაიმე პრობლემა, გაჭირვება მქონოდა ცხოვრებაში და ზუსტად ის არ ეთქვა, რაც ყველაზე მეტად იმ წუთში მჭირდებოდა. და მინდოდა გამეგონა, რაც იმ მდგომარეობიდან გამომიყვანდა. რა შეიძლება ვთქვა ადამიანზე, რომელიც თითქმის განსაზღვრავდა ჩემი შემოქმედება არ ქვია, ჩემი საქმიანობის საქმიანობის ასე უყარდა ბატონ ნოდარს. გახოს მოღვაწეებზე როგორ ირონიზირებდა. ხო და საოცარი იუმორის გრძნობა ქონდა, ძალიან ბევრი რამ მახსენდება, უბრალოდ არც არაფერი არ დამიწყებია არასდროს მისი ნათქვამი და სოსოვის ჭონგურიძემ გაიხსენეთ იმას, ვინც დავიწყებული ყავსო და ხეს მუდამ ჩვენთან არის. აი ძალიან მართალი ნათქვამია, ძალიან ხო, აი სულ მახსენდება. მაგრამ მე კიდე ის იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უფლება სხვასაც ჰქონდა და ბევრს ჰქონდა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე შემეძლო, რომ აი ერთხელ მაგალითად სულ მეუბნეოდი ხოლმე, ძალიან მიყვარხართ ბატონო ნოდარ, ერთხელ მეუბნეო ასეთ რამეს, იცი რაო, დაგიჯერებდიო ქალბატონო იაო, ამ ამბავსო, ერთხელო, რომ მოკიდოთ ხელი შენ დაენძელა ერთმანეთსო და თქვათ, ნეტა როგორ არის ის ბიჭი, წავიდეთ ვნახოთ. არა კეთებდით. კი, როგორ არ ვაკეთებდით და ამას არამც თუ აქ ჭყვიშიც. აი ჭყვიში გავიხსენოთ ახლა, დამიკონკრეტე, იმიტომ რომ ამდენი დრო არ აქვს. ერთხელ მახსოვს ჭყვიში ჩავედი, ბევრი სტუმრები მივაყენე, ხო და მე პირველი შევარდი და ვიცი რომ იქ არის და აივნის ზაფხულია და აივნის კარები არის ღია. ხო და არსად არ არის და ბატონო და ამ ოთახ შევედი უკან ესეთი აივანი მის აქვთ შემინული ბალკონივით რაღაცა და იქ ზის ტახტზე აი ესე კარებისკენ ოდნავ ზურგით და აქვს გაშლილი პატარა ჩემოდანი. და ამოლაგებული აქვს პატარა გოგონას ჩანთა, თოჯინა, ფეხსაცმელები და ტირის.
გავგიშდი, აი ცრემლები ჩამოსდის და აღარ ვიცი რა ვქნა, ვერც უკან გამოვედით, ხო და მითხრა შემოდიო, თითქოს მელოდებოდა რომ ანუ იგრძნო რომ შევედი და აიო მითხრა ეს არისო ჩემი უმცროსი დისო ლიას ნივთებიო, რომელიც 4 წლის იყო რომ გარდაიცვალა და ყოველთვის სულ მგონია რომ მელოდებაო ეს ჩემოდანიო და რას იცი რა არისო რას განვიცდიო კიო რა თქმა უნდა ამას გამოიტანსო სხვაცო ნახავსო გამზიურებსო მაგრამ ეს ჩემსავით აღარავის აღარ დაუცდის ჩემს შემდეგო და ეს ხდება მაშინ როცა თვითონ ბატონი ნოდარი არის 75 წლის და წარმოიდგინეთ სადღაც 65-70 წლის წინ გარდაცვლილ დას უმცროს დას ასეთი ცრემლებით იხსენებს და მე როცა წლები გავიდა და ძალიან ბევრი ტკივილები შეგვახვედრა ცხოვრებამ და ნახეთ სულ ფიქრობდი რომ აი როგორ უძლებდა ეს ადამიანი ამ ყველაფერს როგორ და მე დახურა ეს ჩემოდანი შეიმშრალა ცრემლები და აივანზე გამოეგება სტუმრებს ის ნოდარტაბიძე რომელსაც ცუდად ყოფნის უფლება ნამდვილად და არ ჩვენ გვაძლევდა მაგის უფლება არ მაქვს უფლება ცუდად ყოფნის ეს იყო მისი ცხოვრების უფლება ცუდად ვიყო კი მისი პასუხი ყველა შეკითხვაზე როგორც ნამდვილად ერთხელ მახსოვს ამასაც ვიტყვით და საოცარი ადამიანი იყო მე ვგდება ასეთ ხო ერთმა ჩვენმა და რა მაკვირვებდა ძალიან ეს გალაქტიონ დაბიძის მიშვილი რომელიც ამ პოეზიაზე იყო გაზრდილი და ეს მისი ცხოვრების ნაწილი იყო იცოდა ძალიან ბევრი ისეთი პოეტების ლექსები რომელიც მე მაინდა-მაინც არ მომწონდა მაგრამ ისეთი ლექსები იცოდა რომელიც არც მქონდა წაკითხული ნუ ეხლა არ დავასახელებ მაგრამ კითხულობდა ზუსტად ისეთ ლექსებს, რომელიც ალბათ იმ შემოქმედის ყველაზე უკეთესი ნაწარმოების საუკეთესო ლექსები იყო. ერთხელ ჩვენმა მეგობარმა მოინტომა, რომ შთაბეჭდილება მოახდინოს და ჩვენი საერთო მეგობრის ლექსს უკითხავს. ნუ წაუკითხა ერთი, მეორე ბატონი არის ძალიან შთაგონებული სახით და ბოლოს მოუბრუნდა და ისა უკაცრავათო, მაგრამო თქვენს მეგობრებსო, დანარჩენი ლექსებიც ასეთი შედევრები აქვს. ცინიკურის კოდა ხო, რაღაცა როცა ეხლა წავაწყდები ხოლმე რომ ვიღაცას დაუმსახურებლად აქებე, სულ ფიქრობ, დანარჩენიც ეგეთი შედევრი აქვს თუ საოცარი ადამიანი იყო. და ბოლოს ვიტყვი რომ ნოდარტაბიძე იყო. არ კიდე მოგცემ საოცარი ადამიანი, რომელსაც გრძნობის სახელი და გვარია ჩემთვის, რომელსაც ან განიცდით და ან ვერ. საბედნიეროდ ჩემს ცხოვრებაში ეს გრძნობა იყო ნოდარტაბიძე. კი ბატონო. და სახეზე მუდამ მეწერა ტკიო და არ ტკიო და სულის კივილი ქონდა ჩახშული თუ არა და წავალ ქარში როგორც ბოცარტე გულში სიმღერის მსუბუქს ვირთებით შემთხვევით არ გავიხსენე ჩემო გოგონებო ეს იმიტომ რომ ეს იყო მისი სიმბოლო იცით ეს ასე გამოიყურებოდა ჩვენთვის ყველასთვის უახლოესი მეგობრებისთვის მაგრამ მაინც იცით როგორი დისტანციური პიროვნება უახლოესი დისტანციური ცხოვრობდა ჩუმად ხმაურით. ასეთი ნოდარტაბიძე. აბა ნათია შენთვის როგორი იყო? ბატონი ნოდარი და რას გაიხსენე? გასახსენებლის მეტი რა მაქვს უბრალოდ დროში რო ვარ გასაგები არა უშავს. მაქსიმალურად გამოვიყენო. გამოვიხმო. ჯერ პირველ რიგში მადლობა ქალბატონო დიანა აი ამ გადაცემისთვის, იმიტომ რომ დამიჯერეთ ეს ყველას აი თითქოს სინთეზის ქეჯნა მაქვს აი ბატონი ნოდარის სახელი არ არის იმ სიმაღლეზე როგორც მას ეკადრება და კი მოვა ამის დრო რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი ვალია რომ იცოდეს მომავალმა თაობებმა ვინ იყო ნოდარტაბიძე, ჩვენი მაესტრო. ჩვენ მქონდა ამის ბედნიერება, რომ ვცოდნოდა და ყველა ჩვენთაგანს გვიწოდებდა პატარა მეგობარს. ანუ არა მარტო ჩვენი პედაგოგი იყო, ჩვენი მეგობარიც იყო და ამას იმიტომ რომ თვითონ გვაცდებდა ამის თქმის უფლებას. და მიძღვნილ ერთ-ერთ კრებულში ჩვენ ძალიან თამამად და რეალობას ავსახავდით, როცა ვწერდით ჩვენი სახელი ლეგიონია. ეს უამრავი ვარ და იცით
მარტო საქართველოში კი არა, სამყაროში არის მოფენილი მისი გაზრდილების ნოდარ ტაბიძის სკოლის აღსრდილები და მოღვაწეობენ ძალიან დიდი წარმატებით. მე ამაზე მერე ვისაუბრებ, ეხლა არ ჩამოვყენებ სიტყვას. ასე რომ მასეც არ არის, უბრალოდ დიდი მასშტაბია ჩემო ნაცია და ხა ეს თალში საცემი შეიძლება ამ წუთში არ არის მისი არსებობა, მაგრამ ის გრძელდება ნოდარ ტაბიძის სკოლა. ჩვენში გრძელდება, მაგრამ მე არ და მარტო ჩვენში. არა მარტო ჩვენში, აი ლეგიონის მადლობა მინდა გითხრათ ამ დღისთვის მე ისეთ გახარებული მადლობა უფალს რომ ჩვენს ცხოვრებაში იყო ბატონი დაბადების დღის მისაუბრად მივდიოდი ბატონი ნოდარის ესე განსამაგდ და თქვენ ვერ წარმოგიდგენთ რამდენი მაესტროელის გულს მოინადირებთ თქვენ ახლა და მოიმადლიერებთ ამ გადაცემით. მახსოვს 17 ნოემბერია გალაქტიონის დაბადების დღე და მინდა რაღაცა ფორმით სიმბოლურად მივულოცა და მოვდივარ გზაში ამ ფიქრებით და უცებ დავინახე დიდი ჭადრის ფოთოლი. ავიღე ეს ფოთოლი და ამ ფოთლის საზღვრებში რაც შეიძლებოდა დავაწერე ზედ, ნუ რა დავაწერე არ მახსოვს, მაგრამ რომ მივუტანე ეს ფოთოლი ბატონ ნოდარს თავის კაბინეტში, კარადაში, სათვალსაჩინო ადგილას დადო. და ისე დავამთავრე უნივერსიტეტი ეს ფოთოლი გახმა ფორმაში ცვა ედო ბოლომდე იქ. ეს გავსი რომანტიკოსი და გავსი საოცარი აი ამ ნიუანსებში და რომანებში იმხედავდა იმხელა ბედნიერებას. ასეთი იყო ზოგადად დეტალში ზის ეშმაკიო ეს ფართი გაკეთდა. კიდე ითქვა თქმა ვაიმას ვინც ხეებს მიღმა დღეს ვერ ხედავს. ზუსტად ეს იყო ნოდარ ტაბიძე. და გავიხსენებ ერთ ეპიზოდს, აი ქალაქ როგძნობ თავს, აი ზუსტად ამ ეპიზოდს აი ესე მგონია ესე ხელის გულზე გვატარებდა თითოეულ ჩვენთაგანს. ჩემი დაბადების დღე იყო 19 ივნისი და ბატონი ნოდარს ველოდები სტუმრად. შეაგვიანდა, ნუ რა თქმა უნდა მოლოდინის რეჟიმი მაქვს ვიხედები და გავიხედე ფანჯრიდან მოდის და როგორ დიდი იყო გალაქტიონები ფიზიკურად, აცვია თეთრი შავალ კოსტუმი და დიდი წითელი ვარდები. სადმოა ესეთი არ ვიცი რა. ჩემი მეზობლები ყოველთვის მიჩვეული იყვნენ რომ ჩვენთან ძალიან ისეთი ხალხი იკრიბებოდა საინტერესო მსახიობები რეჟისორები. ცნობადი სახეები, მაგრამ ყველა მეკითხებოდა სათითაოდ მე ვინ იყო ის კაცი, რა კარგი რა საოცარი ადამიანი იყო და მოვიდა და ბოდიში მოგვიხადა სტუმრებს დაგვიანებისთვის და მიზეზი დაგვიანების ესე ახსნა. ეხლა გამოცდიდან მოვდივარ მეო და იქ ყველა შეგირდს ვუთხარი რომ მე ხარ ერთი პატარა ქალბატონის დაბადების დღეზე მივდივარ და იმის ხათით ყოველს ერთ ნიშანს გიმატებ და წარმოიდგინეთ რამდენი ადამიანის გული მოიმადლიერა ჩემი სახელით და ეს დადებითი ენერგია და მაჩუქა. კაცრესი ნოდარ ტაბიძე რომელსაც შაგერთები ნათია მე ერთ განმოგონებაში ვწერდი, მაგრამ ხა გავიმეორებ რომ დაგიდასტურო რამხელა დათმობაზე წასულა იქ შენი დაბადების დღის ეშხით რომ ბატონ ნოდარი იყო ის პიროვნება როცა ჩემი ლექტორი იყო და მე დარწმუნებული ვარ მე არ შეცვლილა ნამდვილად სიმკაცრეს არ დაკლებია არაფერი ზედაზენზე შეეძლო პეშვით და ელია საქართველოს სადღეგრძელო შეითან ერთად ეს იყო რიტუალი მაესტროების ახალი წევრის კი რა თქმა უნდა გინახავ ზიარებისა მაგრამ მეორე დღეს გამოცდაზე ისე დაგიწერდა ორიანს თუ იმსახურებდი რა თქმა უნდა ხელი არა უკანკალდებოდა და გამოცდიდან გამოსულს ძალიან გულწრფელად გითანაგრძნობდა რომ ეს როგორ დაგემართა შენ რატომ მოხვედი ასე მოუმზადე აი ეს ნოდარ ტაბიძე მიდის ამხელა ხო წარმოგიდგენთ ამხელა ნაბიჯია ეს კი ბატონო კიდე ერთი ეპიზოდის უფლება გაგცემ მაშინ ხეთ გავიხსენებ ბატონთან მქონდა ორი შემოქმედებითი კვეთა ინტერვიუებს გულისხმობ ერთი სტუდენტი ვიყავით ერთი ძალიან დამიბირებული ბრძანებულ ხარში ხო და ეხა გითხრათ ისტორია ხდებოდა სხვათა შორის კი დავითანხმე მაგრამ სანამ ეს აუდიტორიის დამთავრდებოდა თუ არა ლექცია ხდებოდი აუდიტორიასთან ველოდებოდი ხო ეხა კაცი მუშაობს ციგნებზე აგერ ლექციები და შენ ეხა სტუდენტი გოგოთ გახადა ესე ერთხელ რო დავხვდი მორიგი დახვედა და მეუბნება ჩემო პატარა ქალბატონო ძალიან შემაწუხეთ თქვენი ჟურნალისტური აქტიურობით მე ვთხარი ძალიან ვწუხარ ბატონო და მაგრამ ეს გაგრძელდება უსასრულო სანამ შედეგი არ დადგება თქო და მიხვდა რომ ვერ მომიშორებდა და არაჩვეულებრივი ინტერვიუ შედგა ჩვენი გალაქტიონზე და იქიდან პატარა ამონარიდი წამოვიღე და რატომ ძალიან ეხმაურება დღევანდელობას და ბატონო ნოდარის ქართული სული ჩანს და გალაქტიონს რომ აქ წვეთის სისხლის არ არის ჩემში არა ქართულიო ზუსტად ესეთი იყო ბატონი ნოდარი და აი ამ ფრაგმენტს წავიკითხა გალაქტიონი ჩემი სისხლია ჩავიცი ბატონი ნოდარის სახელზე და ქართული სულის საპატივცემულოდ.
ესე იგი, ბატონი ნოდარის ეს ფრაგმენტი კოსმოპოლიტური აზროვნების მომძლავრება მართლაც საგანგაშოა. ყველაზე საშიში ის არის, რომ ზოგი დემოკრატიზმით ნიღავს ამსრახებს, ზოგიც ინტერნაციონალიზმით. შეუძლებელია ენდო კაცს, რომელსაც საკუთარი დედა არ უყვარს, მას ყოველ წამს შეუძლია მუხანათურად ჩაქცეს მახვილი. მე არაფერი მწარს მსოფლიო მოქალაქისა, ვისაც ღრმად არ აქვს გადგმული ფესვები მშობლიურ ნიადაგში, მისგან გენიალურს ნურაფერს მოაილით, რაგინდ ნიჭიერიც არ უნდა იყოს. რა თქმა უნდა, კოსმოპოლიტიზმი არ უნდა გავაიგივოთ საკაცობრიო მიღწევების გათავისებასთან. ნაღდი მამულიშვილი ის არის, ვისაც სხვათა პატრიოტიზმის სწამს. შეუძლებელია დიდი სივრცეები დაიპყრო, თუ მსოფლიო მიღწევებს არ იცნობ. გალაქტიონი ამიტომაცაა პლანეტის უპირველესი შვილთაგანი, რომ ბაირონს, ჰაინეს, ვერლენს, რილკეს ბლოკს მხრებზე ეყრდნობა. მან საფუძვლიანად გაითავისა სხვათა მონაპოლარი და მაინც ყველაფერი ქართულს შეუწყვილა. ივერიის ბაღში ევროპული ყვავილების ახარა. აი ბატონი ნოდარის სულიერი ქართული სახე როგორც ჩანს და ასე გვზრდიდა ჩვენს ამ სულიერებს. გაგანია კომუნისტების დროს ჩვენ უკვე 90-იანებში ბრძანდებოდი ახალგაზრდა ბრძანდები ჩვენზე. ჩვენ გაგანია კომუნისტების დროს ქონდა თავისუფლების კუნძული, ასე ეწართან კუნძულები უყვარდა. სტუდენტი საიდუმლო კუნძულია, რომელიც უნდა ამოხსნა, ომი ასე დამარიგა პირველ ლექციაზე რო გამისტუმრა. ჩვენ ქონდა ჩვენი მეგობრობის კონცხი ქონდათ გიგლაგობეჩიას და სოსო ჭუმბურიძის და ბონდო ქურდაძის კურს უკვე უფრო ცოტა ჩვენზე ახალგაზრდებს. ჩვენ ქონდა თავისუფლების კუნძული, პარასკევები ჩვენი საფიხვნო სამეცნიერო წრე ბატონი ნოდარის ხელმძღვანელობით, სადაც ქონდა ყველაფრის წაკითხვის, ყველაფრის თქმის, ახლა ეთიკისა და მორალის და ზნეობის ფარგლებში ცხადია, მაგრამ სრული თავისუფლება გაგანია კომუნისტების დროს. იქ წავიკითხეთ ილიას ქვათაღაღადი, რომელიც პროგრამაში არ იყო, კი არა ლამის აკრძალული იყო მიზესთა გამო. იქ მოვისმინეთ ცრემლებამდე მისულმა გოგონებმა და ძალიან დაფიქრებულმა ვაჟებმა გრიგოლ რობაქიძის ანდერძის მეც არასთხო საქართველოს ია და ასე შემდეგ. თავისუფლების კუნძულიდან მერე უკვე რედაქციაში მოხვედრილები საოცნებო იყო ახალგაზრდა კომუნისტი, მე გამიმართლა და იქ მოვხვდი და უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგვე, მაგრამ მაინც კომკავშირის ცეკას ორგანო იყო და ჭინჭარივით ფსუსხავდა იმ თავისუფლების კუნძულიდან მოსულ ახალგაზრდებს ცეკატეკას რაღაც დირექტივები, რომელიც ძალიან არ მოგწონდა და ხშირ შემთხვევაში იმიტომ იყო ყველაზე დაუმორჩილებელი გაზეთი აღკომი და იმიტომ დღესაც ცოცხლობს ბევრის ხსოვნაში და იყო უსაყვარლესი გაზეთი მკითხველებისა, რომ თავისუფლების სული ტრიალებდა ის თეთრი ტაძრიდან მოსული თავისუფლების სული და მაინც როცა ლამის გამოუვალ სიტუაციაში ჩიხში ვიგრძნობდით თავს, ბევრჯერ მისულ ვარ ბატონ ნოდართან მე და ჩემი მეგობრები იმ თავისუფლების კუნძულზე და აი თავისი ისეთი ცნობილი ირონიული ღიმილით, ესეთი სხივიანი მოჭუტული თვალებით გამოგხედავდა და ისე უფერულდებოდა ყველა პრობლემა, ისეთი უმნიშვნელო ხდებოდა, მით უფრო როცა გვეტყოდა ფილოსოფიურად შეხედეთ გოგონებო, ფილოსოფიურად შეხედეთ და ყველაფერი დაალაგდება. არ არსებობს მოუგვარებელი პრობლემა, თუ კი მას სათანადოდ გაანალიზებთო და კიდეც გაგვიანალიზებია. ბატონოდარ, ეხლა რომ სიტყვა არ გამიგრძელდეს, მე მწამს სულის უკვდავების მწამს, სულთა კავშირის და ამიტომ ყოველთვის რაც თქვენ სადამაღლდით, ყოველთვის მოგმართავთ ხოლმე როგორც ცოცხალ ჩვენს უფროს მეგობარს და მახსოვს რომ თქვენ გქონდათ ასეთი ტრადიცია ყოველ წელს 17 ნოემბერს გალაქტიონის დაბადების დღეს მას თბილისში ვერ იპოვიდით, ის ჩადიოდა ჭყლისში და მშობლიური სახლის ჭერქვეშ ანგარის საბარებდა ჯერ დიდ გალაქტიონს და შემდეგ მამას პროკლე ტაბიძეს. თუ რა იღვაწა ერთი წლის განმავლობაში, რამდენი სტატია გამოაქვეყნა, რამდენი მონოგრაფია, რამდენი სახელმძღვანელო გამოიცა მისი ავტორობით, რამდენი დოქტორატს უხელმძღვანელა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გილოცავთ ბატონო და დღევანდელ დღეს და გვახსოვხართ, გვიყვარხართ
ჩვენი სახელი ლეგიონია, კვლავ და იქნება დიდხანს. ვიცი რომ პირველ ყოვლისა ჩვენი საერთო სტუდენტების შესახებ მკითხავთ. ემიგრანტებით დავიწყებ. ბონდო, ჩვენი ბონდო პარიზში სენის ნაპირას აუცილებლად გაიხსენებს მეგობრობის კონცხს. მას ხშირად ვეხმიანები. როდის ჩამოვა თავადაც არ იცის, მაგრამ დაპირებულია რომ პირველი ინტერვიუ ჩემთან ექნება ჩემს მოგზაურებულ სტუდიაში, ჩვენს ქართულ ტელევიზიაში. ეს იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენება, თქვენ ამას მოესწარით, ეს ქართული ტელევიზია გახლავთ დიდი ქართველების ლეგენდარული მერაბ ბერძენიშვილის, ანზორ ერქომაიშვილის, რეზო ჩხეიძის დაფუძნებული და მათ ანდერძად აქვს დატოვებული, რომ ეს ერთი ტელევიზია მაინც იყოს ეროვნული და მართალი. ძალიან ვცდილობ, თქვენ ხო იცით რომ მეც დას არ დავაკლებ და აი ბონდო დაპირებულია რომ იმ დიდი სულების ხსოვნის პატივსაცემად ჩვენი მეგობრობის სახელით პარიზიდან ჩამოვა თუ არა მეწევა და რა თქმა უნდა ჩვენს მაესტროს გავიხსენებთ. სიტყვის კაცია ბონდო მოგეხსენებათ. ძალიან დიდი ნოსტალგია აქვს საქართველოზე. მეორე ემიგრანტი ჩვენი საერთო სტუდენტი უფრო უმცროსი ჩვენი სტუდენტი ჯარისკაცი ჯიმშერ ბედიანაშვილი რომელიც გერმანიაშია და პატარა საქართველო შექმნა გერმანიაში გახსნა ქართული საზაფხულო სკოლები გამოსცა ქართული გაზეთები ყველა ქართულ მოვლენას ღირსშესანიშნავს იქ დიდი აქციით პასუხობს თავისი მოგრძალებული ხელფასით უშურველად ახერხებს რომ თავი მოუყაროს ემიგრანტ ქართველობას და ქართული სული აცოცხლოს გააღვივოს აღორძინოს გერმანიაში სხვათა შორის იყო ჩემს გადაცემაში სექტემბერში და დამპირდა რომ ძალიან მალე დაბრუნდება საქართველოში ძალიან უჭერს უსაქართლოდ ჩვენი მეორე ჯარისკაცი სტუდენტი ჩვენი პირდაპირ ის ზაირა პირდაპირ გაგებით მეციხოვნეობს უკრაინაშიც კი იყო მივლინებით გაგანია ფრონტის ხაზზე ჩამოსვლისთანავე გამოფენა მოაწყო დოკუმენტური ფილმი გვაჩვენა იქ გადაღებული მისი და მისი მეგობრის მიერ და ეხლა მუშაობს წიგნზე გვიწერს წიგნს უკრაინის ამბებზე და აი საქართველოს უკრაინის საერთო გასაჭირზე საერთო პრობლემაზე და რა თქმა უნდა მაკა ჯოხაძე ლევან ბრეგაძე კვლავ მეცნიერების ერთგულნი არიან მრავალმხრივი კვლევებით იპყრობენ განათლებული საზოგადოების ყურადღებას თამარ თაგვაძე ჩვენი ერთსოლოვნების სახეა ჩვენი წარმატებული თამარი ძალიან წარმატებული ინტელექტუალური გადაცემებით პარალელურად სადოქტოროზეც მუშაობს თქვენთან ერთად დაწყებული ფილმის პირველი ნაწილი დაასრულა ძალიან წარმატებული წარდგინება ჰქონდა მეორეც მალე ეხილავს დღის სინათლეს ჩვენი თამარ დოლიძე მეცნიერებათა დოქტორი გახდა 11 ნაკლები ეკონომიკის დარგში ლადო პაპავას ხელმძღვანელობით ძალიან წარმატებული ნაშრომი აქვს. ასეთი გამოუცნობი არ იყო მუდამ ბატონო და ალბათ არ გაგიკვირდებათ. გიორგი ჯანელიძე რეჟისორობს და სამშვილს უძრდის საქართველოს. კიდე რა შეიძლება უფრო სწორად იმდენი რამე ისედაზენი შეიძლება გავიხსენოთ. რა თუ ზედაზენი, საოცარი ზედაზენი. ხო, საინტერესო ისე რომ მე არ ვიყავი ბატონი ნოდარის სტუდენტი. აბა, ჩემ ჯგუფს არ ვკითხავ. ჩემი სტუდენტი იყავი და ნოდარის არ იყავი რანაირად ხდება. ლამის სიცოცხლის ბოლომდე სულ ვაყვედრებდი რომ როგორ არ იყავი ჩემი ლექტორი. ძალიან მიყვირს ხო? და ყვარყვარე რო აბობს. აბა მე აქ საიდან? აბა შენ ჩემს გვერდით საიდან მოხ? აი საიდან მეკითხარ. მოკლედ ყველა მიცის რომ ჩემი მე და ენძელა მაჭავარიანი დები ვართ ენძელა იყო ჩემს ადრეს სტუდენტი. კი ბატონო, ია და ენძელა მთელმა საქართველოს მიცის. შეიძლება არ იცის ცოტა ნაკლებ აბა. ცოტა ნაკლებ მოდნა. ხოდა მოკლედ აქედან დაიწყო ჩვენი მეგობრობა მე ჯერ არც ვიყავი სტუდენტი. ანუ ენძელას მეშვეობ. ენძელას მეშვეობ. ერთხელ მივედი სახლში ჩემო ბატონო და გავიხედე მე და ენძელა მარტო ცხოვრობდით მაშინ და გავიხედე არის ერთი გნიასი და ამბავი და სოფლის თავში
ზის ბატონი ნოდარი და ხო როგორ არის ახლა საქმე და არ შეიძლება და გამორიცხულია ნოდარ ტაბიძეზე ილაპარაკო და მისი გარემოც ვინც იყო მისი ირგვლივ არ იგულისხმებოდეს ლამის ყველგან და მოკლედ ბატონი რეზო სურგულაძე დარბის ქვაბით გაბრაზებული რომ რატო მოხარ შეთამაში ხინკალი იკლავს თავს ეჭხუბება გოგოებს ამ ქოშ ხინკლის მოხარშვა იქნებოდა ხო და ბატონი ნოდარი გადახედას ის კარგი რა რეზო ნუ ხარ ასეთი პროზაიკოსიო ხარ რაც არის ჩაყაროს ხო ასეთი პროზაული ნუ ხარო რას ერჩოდა ამ ხომს რა ვიცი რაღაც არ მოწოდა არ შეიძლება შარზე ერთხელ მეჭუბები რომ მე ხარ რა არის მეთქი ეს რეზო სურგულაძე რომ მიკითხავს მეთქი იმას რა ქვია ხო და როგორ შემეცოდა მეჭუბე და მეუბნება ის რა ქვია რატო კაცო ჰამბობი კაი ლექტორი არისო კაი საინტერესო ის აქვსო ლექციები მე ვხარ თუ საინტერესოა ერთხელ მოусმინე არასდროს რო არ კაი ერთ მაგას მიკითხავდა რეზო სურგულაძეს მიკითხავდა და საოცარი ადამიანი მოკლედ ხო და საოცარი თვისება ქონდა არასდროს არ მიგატოვებდა ისე რომ არ მოეკითხე არ გაიგო რას აკეთებდა და აკეთებდი და დილის გაზეთში რომ მუშაობდი მაშინ ეს დანაკლისი რომ მე არ ვიყავი მისი სტუდენტი ამინასღაურა გულწრფელად იმიტომ რომ ყოველდღიური გაზეთი იყო თითქმის ყოველდღე თუ არა ყოველ მეორე დღეს დიდი მასალა მქონდა ხოლმე გაკეთებული და დაიდებდა ამ ჩემს ინტერვიუებს წაიკითხავდა დამიბარებდა და სულ სიტყვით ვარჩევით ამ ყველაფერს რატო გავაკეთე როგორ გავაკეთე არასდროს არ დამავიწყდება განსაკუთრებით არ მახსოვს როდესმე მოსულიყო შანსში დადიოდა ხოლმე ხშირად და ჩემს კარებთან გაევლოს ისე რომ არ შემოსულიყოს არ სურათებიც მაქვს მე გაჩვენებ დავსხდებოდი თუ ლაპარაკობდით რა ვიცი აი რაზე არა ხანდახან ძალიან პირადულზე ძალიან ისეთ რამეზე მე რა ფიქრობდი ხოლმე რომ ბატონ ნოდართან ეხა ცოტა უხერხული ხომ არისო ამაზე მაგრამ საოცარი ადამიანი რო ჩააბარებდი ახსარებას მე გიჩნდებოდა ეგეჭი ხო მე ფიქრობდი ხოლმე რომ ცოტა უხერხული ხომ არ არის ეს მაქვს უამრავი წერილი და ეხლა მთავარი თემა ჩემთვის რაც არის სულ მაინტერესებს და ვერ მოვახერხე რომ გავარკვიო დიახ მაქვს უფლება და ყველა თქვენგანს და ყველა ჩვენს მეგობარს აქვს უფლება მოიძებნოს ნოდარ ტაბიძის არქივი და დროზე მიეხედოს ამას არ ვიცი შეიძლება არის კი მუშაობს კიდეც ვინმე ხო მაგრამ მე ხო გასაკეთებელია ეს ყველაფერი მე ვარ მომსწრე როგორ თხოვა მან სოსო ჭუმბურიძეს მეც იქ ვიყავი მაშინ რომ სოსო ამ არქივს შენ უნდა მიმიხედო არ ვიცი რა ხდება როგორ ხდება რა მდგომარეობა არის ახლა მაგრამ მიმაჩნია რომ ერთ-ერთი საინტერესო შენაძენი იქნება ქართული ხელნაწერთა ინსტიტუტის მუზეუმია თუ რაც არის იქნებათ ლიტერატურის მუზეუმისთვის და მიმაჩნია რომ ამ ყველაფერმა ეს უნდა გახდეს საჯარო და ყველას უნდა ქონდეს იმის შესაძლებლობა აი თავისთვის საწერ მაგიდასთან რას ფიქრობდა ნოდარ ტაბიძე ნოდარ ტაბიძე არის ქვეყნის საქვეყნო კაცი იყო და არის კიდევაც საქვეყნო კაცი შეიძლება და ისე აქ მაგარი რაღაც იურიდიული მომენტები თუ კი მისი სურვილი იყო ახლა ნოდარ ტაბიძე ზუსტად ის კაცია რომ მარტო ვინმეს მამობით და გნებავთ გალაქტიონის ძმისშვილობით არ შემოიფარგლებოდა მისი ცხოვრება და ამიტომ მიმაჩნია რომ დიახ დაცულია ზოგადად უფლება რომ ვიფიქროთ მოვიკითხოთ დასადგენია ეგ უფლებები ჩემი ნუ რა ვიცი ახლა კი დასაზუსტებელი ჩემი უფლება იმას არ გულისხმობს რომ პირადი ინტერესი არა რა თქმა უნდა როგორ გახა მე რომ მაინტერესებს ვის შეიძლება ისე აინტერესებს ხო მეც მაინტერესებს 27 წელი ვიმუშავეთ გვერდ და მას ჰქონდა სურვილი რომ მასზე დამეწერა მაგრამ არქივის შესახებ არ ქონია საუბარი გულწრფელად ეთყობა არქივის მომსწრება რამისი კი ბატონო სოსოს უთხრა და სოსოს არ შეეშლება არა არ შეეშლება მაგრამ მარტო შეეშლა კი ბატონო უნდა მოიცავოს არის კიდე არა მოიცლის კიდევაც და ყველაფერსაც გადადებს
ზუსტად იცი მაგას. შენ პრეტენზია არა, პრეტენზია კი არა, მაქვს სურვილი მაქვს. კი ბატონო, ძალიან კარგი. შვენიერი სურვილია, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ყველა ჩვენგანისთვის. ეხა ერთ სტუმარზე, რომელიც ეხა აქ უნდა ყოფილიყო და რატომღაც აგვიანებს და არ ვიცი რა როგორ იქნება, ნატო კორსანტიას და ჟურნალისტი ნატო კორსანტიას ჩვენი მეგობრის და ბატონი ნოდარ ტაბიძის ურთიერთობა ხო საერთოდ ცალკე თემა არის. მე არ დამავიწყდება, მეც მაქვს ძალიან ბევრი წერილები ბატონი ნოდარის შენახული, მაგრამ ჩვენი წერილები ქონდა თუ არა შენახული არ ვიცი. მაგაზინი გამომეცი ახლა არ ვიცი რას გულისხმობ, მაგრამ ჩემო კარგო სამწუხაროდ დაემთხვა სამსახურში ის სიტუაცია ნატოს, რომ აი ძალიან წყდება გული რომ ჩვენთან არ არის, მაგრამ მე ვიცი აქ რომ მიყოს ნატო უეჭველად გაიხსენებ და არ არსებობს შეხვედრა, იუბილე, თავშეყრა ბატონოდართან დაკავშირებით თუ სხვაგვარი რომანის არ გაიხსენოს, იმდენად ძირფასია, კი წიგნში შეიტანა, იმდენად ძვირფასია მისთვის ეს მოგონება. აფხაზეთის ომი ახალდამთავრებულია, ნატოს ღია ჭრილობა დღემდეა აფხაზეთი ყველა ნორმალური ქართველისა და სამაჩაბლო, მაგრამ მაშინ საერთოდ სისხლმდინარე იყო და ბატონი ნოდარი იღებს პიჯაკის ჯიბიდან, არა სადღაც არქივიდან, სეიფიდან, ხო პიჯაკის ჯიბიდან იღებს 4-ად გაკეცილ ფურცელს და ნატოს აჩვენებს რუკას, ნატო კორსანტიას მიერ დახაზულ რუკას, როგორ მწყდება გული რომ ამას ახლა ნატო არ ყვება აქ ჩემ მაგივრად, ჩვენს მაგივრად და ეუბნება ნატო ჩვენ ამ გზით მაინც ჩავალთ შენს სახლში აფხაზეთში. თურმე ომამდე ნატომ რა თქმა უნდა და ყველა ჩვენგანს უნდა რომ მისი სტუმარი ყოფილიყო, რაც არ უნდა შორს ეცხოვრა მის სტუდენტს. ჩვენ ძალიან ახლო ურთიერთობა არ იყო მხოლოდ სტუდენტ-ლექტორის ურთიერთობა, ნებისმიერ ყველა მის სტუდენტს ეგონა რომ ის გამორჩეული იყო ბატონი ნოდარისთვის. ეხლა კიდეც წერდი ერთ ჩემს მოგონებაში რომ ერთადერთი რაშიც თუ ჯიბრი იყო, თორე არ გვიყვარდა ხა ეს ჯიბრი ჩვენ ნოდარ ტაბიძის სკოლას არ ახასიათებდა, ერთადერთი მის სიყვარულში, მის ერთგულებაში არა მე და ყველა დარწმუნებულები ვიყავით, რომ ჩვენ ვიყავით, ვერავინ დამარწმუნებს, რომ ვინმე ჩემზე მფლობელი იყო მისთვის. და აჩვენებული მაქვს 27 წელი ჩვენ ერთად ვიმუშავეთ. ეს ჩემი ბედნიერება იყო და პლუს 67 წელს სტუდენტობა არ შედის ამაში. აბა მეუმატეთ სტუდენტობაც ასე რომ რა ვიცი, მე მაინც რაღაც შინაგანად ამაყივა, რამინდა მდიდარი ვარ, ამით რომ ჩვენ ბევრი კარტეხილიც ერთად გადავიტანეთ, ბევრი ძალიან ესეთი წარმატება, ნამდვილად დიდი სხვა თუ არაფერი 12 კაციანი განყოფილება რომ ფაკულტეტად გადაკეთდა და ერთის მაგივრად 3 კათედრა იქ კაბინეტები ნიკონეკ, ნუ ეხლა კი იავარქმნილია ეს ყველაფერი, მაგრამ და ძალიან გულნატკენი გაუშვით ბატონი ნოდარი და აი ნატო კორსანტია რა თქმა უნდა აცრემლდა მაშინ, იმიტომ რომ შორეულ პერსპექტივაში იყო და ვერც მოხერხდა ეს, მაგრამ ჩემო ნატო ჩვენ ჩავალთ იქ და ბატონი ნოდარის სული ჩვენთან ერთად იქნება, რაღაც გაჩნდა იმედები აფხაზეთის უომრად დაბრუნებისა, ძალიან მეიმედება სახალხო დიპლომატია, რომლის მომხრეა და ძალიან ბევრს აკეთებს ახლა ჩვენი ძვირფასი გურამ ოდიშარია ბრძანდება ამერიკაში, გამოვიდა მისი წიგნი აფხაზეთზე და გამოვიდა ეს წიგნი მის მეგობარ აფხაზ მწერალთან ერთად, იმის რომანი იქეთა ნაპირიდან, აქეთ და ველოდები გურამით ჩემი შემდეგი რესპონდენტი იქნება და ძალიან ამაყი და ბედნიერი ვარ ამით, ღმერთი მშვიდობით ჩამოიყვანს. მიდის საქმე იქეთკენ რომ იქნებ ჯერ აფხაზები დავიბრუნოთ, მათი მეგობრობა, მათი ძმობა, მათთან ათესაობა ტერიტორიებზე მერე იქნება ლაპარაკი და მე აბსოლუტურად ვეთანხმები მას ამაში და ჩემო ნატო ჩვენ უეჭველად ალბათ ჩავალთ ბატონი ნოდარის გზით, ბატონი ნოდარის რუკით, რომელიც თქვენ დაუხაზეთ და ინახავთ ახლა უკვე თქვენ სათუთად ჩვენ ყველანი
ნოდარის სულთან ერთად დაუბრუნდებით შენს აფხაზეთში. მე ამის დიდი იმედი მაქვს, ჩემონათია ახლა მე და შენი ლამაზი მეგობრები გააკეთე. ფაქტები გავიხსენებ ბატონო დარზე, ყველაზე კარგად ესახასიათებს ბატონო. რა თქმა უნდა, გავიხსენებ ერთ უცნობ რაც ამბავს, რაც მხოლოდ მე ვიცი და ჩვენ გვეკავშირდება. კი ბატონო. ჩვენს გადაცემაში მე კიდეც აღვნიშნე დედას აქვს ორი დიდი ღონისძიება 9 აპრილზე გაკეთებული საქალაქო. და მაშინ მე ვიყავი სტუდენტი, მესამე მეოთხე კურსის სტუდენტი. ესეც იყო დამახასიათებელი ბატონ ნოდერთან ყველა სტუდენტი ყველა თუ კი ფიზიკურად მიუწვდებოდა ოჯახებით მეგობრობდა და კი არა ჩვენი მეგობრის მეგობარი იყო, ჩვენი მეგობრების მეგობარი, ჩვენს მეგობრებს იმეგობრებდა ეს. რაღაც საოცარი ნიჭი და უნარი ქონდა ესე შემოკრების ადამიანი. ანდამატივით იზიდავდა იმათაც, ასე რომ დედასთან მას ძალიან დიდი მეგობრობა და დედასთანაც აკავშირდება. მაგრამ ეს გაცნობა მერე მოხდა ღონისძიებების მერე და ანუ მე ვთხოვე რომ ეს საღამო იმართება და ორივე საღამოზე ბატონი ნოდარი მოგძანდა მაშინ კონკრეტულად საღამო რა 9 აპრილს ეწონებოდა მაგრამ ეს იყო ზუსტად გამსახურდია დამხობის შემდეგ ეტაპი იყო და ერთგვარი სათქმელიც იყო პროტესტიც იყო ყველაფრისგან რაც მოხდა ჩადებული იყო ამ ღონისძიებაში და არ იყო ეს მარტივი თემა, იმიტომ რომ დევნა მიდიოდა მაშინ ზვიადის მომხრეების და დედამეს ჩუმად სახლის პირობებში გააკეთა და გამზადებული გავიტანეთ უცებ სცენაზე. და ბატონი ნოდარი ესწებოდა, ხა რატომ ვამბობ? 9 აპრილის ამ მუსინათლოებიც იყვნენ დედამეს უკდავყო გადაღებულია ესენი ვიდეოების სახით და მოვა ამის დროს და ნახავთ და გადაღების დროს ოპერატორის კბილები ჩაუუტრიეს რომ ჩაშლილი იყო და მგოთელი ამბები ამ ღონისძიების დიახ ამას რატომ იღებო და კბილებს აფუთხებდა რომ გამოვიდი და დედაჩემათხოვარ ძალიან გთხოვ გააგრძელე ეს საქმე რომ დარჩეს ისტორიას და მართლაც გადაღებულია ბატონი ნოდარი მოვიდა და ერთი ეპიზოდია ესეთი რომ დედა შედგებული ქონდა შედგმული ქონდა ბატონი ზვიადი რომ აბოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას რომ გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს მისი ხმა ჩართო და საოცარი აუდიტორია იყო ინტელექტების იყო ინტელექტუალური ხალხი და უცებ რატომ ამბობ წამოიჭრა ბატონი ნოდარი ფეხზე და შემოკრა დაში არ იყო მაშინ ესეთი ადვილი თან ბატონი ნოდარი ესეთი თვალშისაცემი პიროვნება იყო დეკანი იყო უნივერსიტეტის და ეს იმხელა თამამინაბიჯი იყო თამამინაბიჯი არ უჩნდა ხო ანუ წეღანო კომუნისტების საუბრობდით და იმას გამახსენდა ზუსტად ეს ეპიზოდი არა არ არსებობდა ჩვენ ვერც კი ვგრძნობდით იმ რეჟიმს ხშირ ნოდარის გარემოცვაში ყოველ შემთხვევაში იმდენად იდგა ყველაფერზე ეხლა ტრიალებდეს უნივერსიტეტში ის ეროვნული სული მაპატიოს ყველა მაგრამ არა და მე გროდასრულდა ეს საღამო გამოვიდა ბატონი ნოდარის სიტყვით ჩვენ მონაწილეების სცენაზე ვიდექით დედას მადლობა გადაუხადა რატომ ვამბობ ეხლა როგორი რაინდული იყო და რომ დაასრულა საუბარი მოვიდა ჩემთან ხელზე მეამბორა მადლობა გადამიხადა მეც და ესე ანუ როგორ ახერხებდა ყველა მომენტში რომ გეგრძნო რომ ხარ ქალი და ქალბატონი ეს საოცარი უნარი ქონდა ამისი და რანდი იყო მამაკაცი მაღლა იდგა მან ციფრებდა ყოველთვის ბატონი ნოდარში მოუწოდების სიმაღლეზე საოცარი ადამიანი და მე მინდა გავიხსენო ივერიის იუბილე ეს არის უკვე 70-იანი წლები ივერია 100 წლის თავი იყო ივერიისა ჩვენ ჩემს თაობას უკვე 1-2 წლის დასრულებული აქვს უნივერსიტეტის კურსი ჩემოია და მუშაობთ მე ახალგაზრდა კომუნისტში მაშინდელ ახალგაზრდა კომუნისტში ზოგისად ნუ მაშინ ძირითადად ნუ სულ 10 კაცი ამთავრებდა ამ ჟურნალისტიკის განყოფილებას და ყველა დასაქმებული იყო არ ქონდა პრობლემა დასაქმების ისე თუ ასე და მოგძებნა ბატონმა ნოდარმა ხარ ვქნა ტრაბახში ნურები ჩამომართეს ვინც ეიმედებოდა მეტნაკლებად თავისი სტუდენტები ყოფილში სტუდენტს არ ეძახდა და მეც გადმოყვა ეს თვისება ჩემთვის ყოფილი სტუდენტი წარსულ დროში სტუდენტი არ არსებობს მით უმეტეს როცა ურთიერთობა ნარჩუნდება და ესეც ჩაგვინერგა რომ ბოლომდე უნდა ადევნო თვალი შენი გადაგდებული მარცვლის აღორძინებას ამოთავთავებას აბა როგორ ნაყოფს გამოიღებს და
გითხრა რომ აი 100 წლის თავია ჩვენი ივერიისა და ახლა ივერიის ფასი თუ ვინმე მიცოდა ბატონმა ნოდრამ მას ჰქონდა არაჩვეულებრივი ფუნდამენტური ნაშრომი მისი სადოქტორო დისერტაცია ეძღვნებოდა ივერიის კვლევას და ის დღემდე სამაგიდო წიგნია ყველა წიგნიერი თავმოყარი ჟურნალისტისა რა თქმა უნდა და აი ამიტომ სწორედაც მიანდეს ბატონ ნოდარს ამის რედაქტორობა და მან გადაწყვიტა რომ თავისი სტუდენტების ბაზაზე ეს გაეკეთებიან რა თქმა უნდა გავბედნიერდი ჯერ ერთი იმიტომ რომ კიდე ერთხელ მოგვიწია ბატონ ნოდარის გარემოში პროფესიული საქმიანობა მე რა ახლა პატივი რომ ივერიის საიუბილეო ნომერში იქნებოდა ჩვენი ნამუშევრები და რაც ჩავდეთ სული გული ყველაფერი რაც კი შეგვეძლო შეიკრა ეს პირველი ნომერი ანუ იმ პირველი ივერიის ყდაში უნდა ჩასმულიყო ჩვენი ნაშრომები და მივედით იუბილეზე დამსწრეს საზოგადოებას დაურიგდა მხოლოდ ყდები შიგთავსი ცენზურამ არ ჩათვალა მიზანშეწონილად რა თქმა უნდა ცივიწყალი გადაგვესხა ეხა ჩვენი ახალგაზრდული მაქსიმალიზმით ახლა რას ვიტყოდით ვერაფერს რა ახლა და გადავიტანეთ უხმოდ უმილით ეს ტკივილი რაღაცნაირად და ჩვეული სარკაზმი ბატონი ნოდარისა ნახეთ როგორ შეხედა ფილოსოფიურად როგორც მას უყვარდა თქმა ესეც გამარჯვებაა ჩემო მეგობრებო ზემოთ სწორედ ის არ მოეწონათ რაც ზედმეტად მოეწონათ ზედმეტად ეროვნული სულისკეთები ლამის ნაციონალისტური ესეთი შინაარსის ჟურნალი იყო ახლა როგორი უნდა ყოფილიყო ეროვნული თუ არ იქნებოდა აბა როგორი უნდა ყოფილიყო ივერიის ის ნომერი მით უმეტეს უკვე დათბობის პერიოდი იყო ჩვენ საკმაოდ ლაღად და თავისუფლად ბატონ ნოდარის ფრთების ქვეშ გაშლილი თაობა ვიყავით ეს მას იმედებოდა და ეს უნდოდა სწორედ იმიტომაც მიგვეხმო და აი ასეთი პარადოქსებიც ახლდა კომუნისტურ რეჟიმს და აი ასეთ ფილოსოფიურ გამოსავალს გვთავაზობდა ბატონი ნოდარი მათ ზედმეტად მოეწონათო სწორედ ამიტომ დავტოვეს ასეთი თავგადასავალიც ჰქონდა ეხლა შემოია აბა შენ ჰქონდა ასეთი კითხვა მასთან რაღაცაზე ძალიან აღშფოთებული ერთ-ერთი ხელისუფლების საქციელი დამით კი რა პერიოდია რომელი პერიოდი სამაჯური უნდა გაჩუქონ ნუ რა შუაში სამაჯური თქვასან ესეც გაივლისო მოცავრა ესეც გაივლის ნუ დღეს თქვენ არ გაიხსენებთ ამბავს რომელიც მე ისე ვიცი ცოტა გადმოცემით გაიხსენე მე შენ მე ხوار გიშლი აბა რა ან როგორ გადაეშვა მარტის თვეში მტკვარში ამის გარეშე როგორ შეიძლება ეს მინდა რომ სხვა მოყვეს ჩემთვის ცოტა უხერხული მომენტიც არის უხერხული საერთოდ არ არის მე სხვა ეპიზოდი მაქვს უფრო ისეთი მაგრამ კი ბატონო რა კი შენის ძალიან მოგწონს ქვახრელში მომწონს კი რა გაოცებული შენ იქ იყავი არა როგორ ვიქნებოდი პატარა ვიყავ ქვახრელში ვართ კი ბატონო მარტის თვეა სხვათა შორის და ვრუნდებით უკვე უკანა გზაზე და აბობოქრებული ადიდებული მტკვარი მოანგრევს ამ კალაპოტს და ჩემი უახლოესი მეგობარი ნანა შენგელაია დინარეში ამ ნუ ცოტა ახლა ალკოჰოლის გარეშეც არ იყო ხოლმე ზომიერად რა თქმა უნდა პეშვით მაგრამ ზომიერად და შეხტა და რაღაც ლექს კითხულობს უყურებ ახლა მომეწონა ეს სიტუაცია ვიფიქრე ახლა მომთხათხაზე ნაკლები და გადახტი ცოტა უფრო შორს აი მაგიდის სიგანის ქვა ლოდი არის ამ აბობოქრებო იქეთ აქ კი უვლის მტკვარი მაგრამ ზედაპირი ჩამს თურმე ზედაპირი კია ესეთი მაგრამ ასე ვიწრო ხო არის ესეთი ქვებია რა და აქ რო დავხტი ამ ქვაზე და ეს ამოყირავდა და მისროლა იქეთ წარმოგიდგენია და მიჩანს თვალები არ ვიცით სურვა რა თქმა უნდა მიხვდა ის მთელი ბავშვობა ზღვაზე დავდივარ დედა გურული ქალი ბრძანდებოდა ძალიან ისეთი ემოციური და
მოკლედ კაფი სადაც ტყდება, იქ უნდა დასველებულიყო მზეზე ეშინოდა წყლის და მოკლედ ცურვა არ ვიცი და ვიყურები ესე თვალებს დაპირისკენ ატყდა ერთი ჩოჩქოლი, ერთი ამბავი, იქ ზოგი ბიჭი მეპრანჭება და თელ ცხოვრებას მიმტკიცებს და გარბის ბადნუდარ მიშველეთ. დიანა იხჩობა და მე რა შუაში ვარ შედა უმტკიცებ თელ ქვეყნიერებასა და კვდება თან ხედავ რომ მორბის ბანუდარი პიჯაკი ჯერ პალტო გაიხადა, იმიტომ რომ მარტია და ცივა, მერე პიჯაკი მიაყოლა და ვამე მეთქი ხა ესეც არ გაიხადოს, იმიტომ რომ გვერიდება. ჩვენ არ გვეგონა რომ ბანუდარი ტუალეტში დადიოდა, ჩვენთვის სეციური პერი და ერთადერთ თვალები მიჩანს, ვიხჩობი და ვფიქრობ ვამე ხა ესეც არ გაიხადოს და გადმოეშვა, რა თქმა უნდა ესე დელიკატურად ხელი გამომიწოდა, მეტი არ დადი გამომიყვანა ძალიან ნარნარად და გოგოებს ჩააბარა, ხა შეიყვარეთ იქ რომელიმე გამოქვაბულში და ყველაფერი გამომცვა. იყო ასეთი თავგადასავალი, ასე რომ მე გარდა სულიერი საგანძურისა, რაც მისგან მიიღე ფიზიკურათაც. კაციშვილი ჩემი მშველელი არ იყო, ბატონო და მიშველებია და იხჭებაო გაიქცა შენი მეგობარი. ხო და იყო ასეთი თავი იმას კი არა მეც მე ძალიან მეგობრობად მიყვარდა რა ვთქვა, მაგრამ არ მაწყობ შენთან მეგობრობაო და რა მეკნაკა. სხვამი არ მაწყობდა. გენაცვალე, აბა შენ გაიხსენე. იცით რა გამახსენეთ ქორობძანებდით რომ საოცარი არ ვაპირებდი ხა მაგის გახსენე. ბევრი ადამიანი გეგულებათ, ვინც ამას გააკეთებს. არ მეგულება, არა, თითქოს ხო გეუბნები, საბიჭეთით იყო გატენილი მთელი ეს ექსკურსია, მაგრამ ვერავინ დაასწრო ჩემო კარგო. ამაში იყოს. ამაშია საქმე. რა მინდოდა მე თქვა ქალბატონი დედ ქორობძანეთ ხა ბატონი ნოდარი ანდამატივით ისი დავდაო მეგობრებს, ის მეგობრებს ხა თქვენ ძალიან ესეც იყო ვიცით და ეს გრძელდება მისი გარდაცვალების შემდეგაც და გეტყვით მე ბატონი ნოდარის სულმა გამაცნო ჩემთვის საყვარელი ჟურნალისტები, რომლებსაც შორიდან ვიცნობდი. თუნდაც თქვენ, ქალბატონი ბატონი კონსტანტია, ნანა ჭანტურია. 19 მარტს ბატონი ნოდარის საფლავზე კი არ უყვარდა დაბადების დღის საფლავზე აღნიშნა, მაგრამ ხო ვიკრიბებით ხოლმე ჯენისავალცად და იქ გავიცანი. ხა ბევრი ძალიან ნაცნობია მათ შორის, მაგრამ იქ გავიცანი ქალბატონი ნატო დღევანდელი. რომ მართლა ძალიან ბევრი ვარ ჩვენ და ოფილიყო ქალბატონი ნანა ჭანტურია მეგობრობთ. ანუ ის იქიდანაც ახერხებს ამ თავისი საყვარელი გამორჩეული ადამიანების შემოკრებას. ჩვენ როგორ ვართ იცი ახლა რო დავაკვირდი კორპუსში რო ძირი მეზობლები დარჩებია ხო არის ჟურნალისტიკა გაიზარდა და ყველა ჟურნალისტია დღეს და ზოგმა გაყიდა ბინა კორპუსიდან და დარჩა ძირი მეზობლებს რო უძახი და ხო და ნათესაური დამოკიდებულება რო გვაქვს ერთმანეთთან ახლა მეც ყავს ასეთი ერთი 10 ოჯახი ჩემ კორპუსში ხო აი ესე ვართ ჩვენი ნოდარისიანები ძირი მეგობრები ვართ. აი მაგასთან დაკავშირებით მინდა გავიხსენო პატარა ეპიზოდი, როგორ გავიცანი ჩვენი ცნობილი საყვარელი ჟურნალისტი გია პაპავა საწყალი გარდაიცვალა ძალიან სამწუხაროა და ზუსტად ბატონი ნოდარის სულმა გამაცნო და როგორ იყო. მე მქონდა ჩემი პატარა მოსაზრება დავწერე Facebook-ზე, სულმა ეს განცდა რომ ჩავივი მე-6 კორპუსთან, იქ ეკედის სასახოში რომ პატარა ბაღია, გორის მინდა რომ ბატონი ნოდარი იყოს იქ, აი ჩემთვის ცოცხალია და ასე მგონია იქ შეგვეგებება მე-6 კორპუსის სტუდენტებს. ესეთი განცდა მაქვს და ყველას გვაქვს. მინდა მეთქი ეს სურვილი მაქვს მეთქი და ოდესმე რეალობად იქცეს ხოდა. ამას მოყვა გამოხმაურება რა თქმა უნდა მაესტრო ელების და მათ შორის ბატონმა გია პაპავა მომწერა უკვე პირადში. რომ რა კარგი გოგო ხარო რა ის გახთოვანებულია სულ ამით დამეგობრდით მე და ბატონი გია აი ზუსტად ამ საფუძველზე და აი ამოვწერე ბატონი გიას მონაწერები მაშინდელი რას წერს ნათია მე საკმაოდ დიდი ვარ შენზე და უფრო მეტად ვარ პასუხისმგებელი ბატონი ნოდარის სახელის უკვდავებაზე. ბატონი ნოდარი იმსახურებს, ყველაფერს კარგს იმსახურებს. ჩვენ კი ასე მივატოვეთ. სული მტკივა, გული მტკივა. ნათია ძვირფასო, ჩვენ კი გვახსოვს და გვიყვარს, მაგრამ აი ნახავ მის დაბადების დღეზე არც ერთი მედია საშუალება კრიტიკაც კი არ დაძრავს. გული მწყდება. თუმცა მჯერა და მწამს რომ მოვადრო და ბატონი ნოდარი თავის ადგილს დაიკავებს და აი ერთგვარად ბატონი გიას გახარებაც არის მის სულს რომ თქვენ დღეს მის დაბადების დღეს ბატონი დაბადების დღეს ეს გადაცემა გააკეთეთ და მოიმადლიერეთ აუცილებლად უნდა გვეხსენებია ჩვენ გია და აუჭუეჭველად უნდა ვახსენოთ ჩვენგან ახლახან წასული ჩვენი ჟურნალისტები ბატონი ნოდარის
მაესტროელები ჩვენი არ ვიცი თქვენ იცნობ თუ არა რუსუდან ნიკურაძე რუსუდან ნიკურაძე არაჩვეულებრივი პიროვნება ძალიან დიდი მეგობარი და ნუ ჩვენ თავით კი არა შეიძლება უფრო ახლოსაც ბატონ ნოდართან ჩემი რუსიკო რომელმაც ძალიან დამწყვეტა გური ჩვენი თემურ აბულაშვილი ეხლა ხანს გარდაცვლილი თემურ ჩალაბაშვილი ჩვენი არ ვიცი ღმერთო მაპატიე ნუ თუ ვინმე არ მინდა ვინმე გამომრჩეს ეხლა მომეხმარეთ გოგოებო ისინი ალბათ ერთად არიან დარწმუნებული ვარ ბატონი ნოტარის გარეშე ისინი არ გაჩერდებოდნენ ვიცი თქვენი დიდი მეგობარი იყო აგრეთვე ამერიკანისტის ინსტიტუტის ხელმძღვანელი ვასიკო ჩვენი გაჭარავა ვასილ გაჭარავაც ეციურ საქართველოში ნაადრევად სადამაღლებულები ალბათ ესენი უნდა გვეხსენებია დღეს და მე დღეს არ ვიცი გოგონებო მინდა რომ თქვენ უფრო მეტი ილაპარაკოთ მაინც მასპინძელი ვარ მაგრამ კიდე ერთი ეპიზოდი მაქვს მე აბა ია რამე შენ გაიხსენე ხა რისი გახსენება ძალიან გინდა და წეღან ყვებოდით ახსენეთ უფრო სწორად ასეთი რამ რომ პეშვით სამდაოს ამერიკაში კახეთში ვართ და არის ჩემპიონატის დახურვა ჭადრაკში და არ არის სასტუმრო ასე თელავში და გადავწყვეტეთ რომ სადმე კერძოდ ქირაბებოდა სახლებით. Ну, რადგან ეს გაიგო ბატონმა ნოდარმა, კაიო, სადმე ვიქირავთ, მაგრამ სანამ ძალთ ამის მოსაძებნად, შედვართ ავტობუსში უკან და ვართ ძალიან კარგ ხასიათზე ისეთ რამებს გვიყვება და ჭკვასე არა ვარ და პეშით სანდღინოს და უცებ სამარისებური სიჩუმე და მოვიხედე და გაზეთზელა მაჭავარიანი კარგით ქალბატონი ეჭელა მოდუნით ნუ ნერვიულობ ყველაფერი რა იქნება კარგად 11 საათი ეძინება ენძელას 11 საათი ამა დავხოცავ სულ ყველასე ისე მე ხშირად ვეს სოკირა პროსაულიაო მეუბნევ და კომენტის პროსაულია მოვაჭრი მაგას თავს ჩემს აღდგომის კვირა იყო და ჩემთან მივიდოდა წაშბატონი ნოდარის ჩემი მეზობლები ჩხუბობენ ერთი გამოეკითხა მეორეს ერთი ტოპი ისროლა ერთხელ ისროლა და მეორე დაეტაკენ და გააჩერეს ამ დროს ჩვენ არ გავაჩერეთ მანქანა იმიტომ რომ რა ვიცი ხა რა ხდება იმას კი ხალხი აჩერებდა ბევრი ხალხი იყო მივიდა გააყო ჭიშკარი მამა ჩემმა და ნათლია ჩემი დგას რომ იცოდნენ რომ უნდა მივსულიყავი და ბატონი ნოდარი და კაცო ერთი ამავე ხო წაერეთ დიდი ხის მტრობის ამბავია ნათლია ჩემაო ხო თავი გაანები მორიგდები რას ქვია თავი უჭირავთ ხელში როგორ რას ქვია კაცო ამაღლებასო ერთი თამადარო იყო მეორემო ბოლომდეო უჯიგრაო იქო კარგად დალიაო ყველაფერი მერეო ბატონო მე ახლა ქუშინწინეს მეორე იყო თამადა და ისო გაეპარაო სუფრიდან და გულმოსული არის და მოკლავს აპარას უსავს მაგისტრის გამოიტანაო თოფიო ბატონი მაგისტრი ჩხუბობენ გაცლია ჩემი უყურებს ეს რა არა საკმარისი მიზეზი ანუ ბატონი და მოსაკლავი ხარ ამ ყველაფერს ყოველ კვირას არ წერო მქონდა ეგეთი ორშაბათი მძიმე დღეა გაიგებ და ჩემ მეზობლების ამბებს წერდი ხოლმე და თურმე ეს ისეთი აქტიური მკითხველი სულ მეხვეწებოდა ციგნად გამოეცი და მე ხანდახან მეგონა ხოლმე რომ რაღაცეებს აჭარბებდიო და თურმე რა ხდება თურმე აქიმისთან ამბავია შენი ჭირი იცით რა მეგონა საშუალება დროის ბატონო დიანა დიდი ხნის პაუზა მქონდა ანუ აღარ მქონდა შეხება ბატონო დართან და იმ პერიოდში მუშაობდი კვების ობიექტზე თუმცა კვების ობიექტზე პიარ მენეჯერად და დაურეკე ბატონო დარს და ვთხოვე რომ გვესტუმრეთ მეთქი ჩვენთან და დედა და ბატონი ნოტარი დავგვადიჟე და დავხვდი მეტროში მოვალ დავხვდი მეტროში და დიდი ხნის უნახავი რომ ყავ და ისეთი ის იყო ჩემთვის ჯოხით რომ დავინახე ძალიან მოხვდა გულზე არ ვიცოდი თუ ეს მდგომარეობა ჩამოვარდა მე ამერიკაში გავიგე და მე არ ვიცოდი და პირდაპირ ჯოხით რომ მოვიდა ძალიან იმოქმედა ჩემზე და მოთხარ ბატონო და ტაქსი იქვე არის მეტროდან იქვე იყო და ტაქსი არა თუ ახლოს არის არაფერ უკადრისა რა რატო კაცო მე თვითონ მოვალ ნელა მივიდეთ სად გვიჩქარებაო
დავსხედით მართლა ულამაზეს გარემო იყო ზამთრის ბარღის, ყვავილები, ჩიტების, ჭიკჭიკი, თევზები ძალამაც მორდა და როგორ უყვარდა ძალიან ეს რომანტიკა და ყველაფერი და ძალიან ლამაზი საღამო გქონდა, პოეზია, მოგონებები, მთელი ამბები და პერსონალი თვითონ რო იცოდნენ ბატონი ნოდარი მოდიოდა, უნდა გენახათ როგორი სიყვარულით ამზადებდნენ კერძებს. ჯერისედაც გემრიელი კერძები იყო და გაგიჟდა იმერულ ხაჭაპურზე, მსგავსი არაფერი მიჯამიაო და ძალიან ლამაზი თბილი საღამო გქონდა და მე უკვე რომ უნდა დავიშალეთ და მივდივარ კავაჩერეთ აქ და იქვე არის გზის პირზე დგას ეს ყავის სახლი გდანშია და უცნაური იყო რომ ეს მთელი პერსონალი გამოსაზრება ხო გადმომდგარი იყო ფანჯრებთან და აივნებიდან უყურებდნენ ბატონ ნოდარს და ეს ხელს უქნებდნენ და ემშვიდობებოდნენ მოძრაობა ხო გაჩერდა საერთოდ მანქანები და ყველა კაცალით მძღოლები უთმობდნენ გზად ნელა გადადიოდა ქუჩაზე გადაბრძანდით და ეს ლამპიონებით განათებული და საერთოდ ფოტოგრაფიული მეხსიერება მაქვს და ეს მახსოვს რაღაცა ჯადოსნურად ეს კადრები მეც მახსოვს ასეთი კადრები ქუჩაში როგორი ემშვიდობებოდა მთელი ეს პერსონალი ეს მძღოლები როგორ უთმობდნენ კაცალს სადაც მისულიყო რაღაცნაირი ქონდა ახლა იმათი მაგ არ იცოდნენ ვინ იყო თქვათ რა ქონდა მნიშვნელობა მაგრამ ეს ატარებდა ამ სიდიდეს ეს მახსოვს ენძელასთან იყო სამსახურში და მე მანქანით გააგზავნა და არ იცოდა ახლა ეს მძღოლი ჩვენი თუ ასეთი ახლობელი იყო რომ აი თავი მოიკლა თურმე სანამ არ ჩაიყვანა სარდაფში და თავისი ჭყვიშის ალადასტური არ აჩუქა და ეს ადამიანი მგონი დღემდე ინახავს ამ ღვინოს რომ ვაიმე ესე იგი ისეთი საოცარი გრძნობდა ყოველთვის დაბადების დღე იყო და იყვნენ წასულები წავიდნენ ესენი და მე რაღაც სამსახურში ისეთ საქმე მქონდა მე ავედი მანქანით არა ენძელა თქვენ ერთად წახვედით ყველა გვიან წამოვიდა მე რო არა ერთად წახვედით და მე მოვედი გვიან და არ დამავიწყდება იქ რაღაც სახლი იყო მგონი მიტოვებული ხო იქ ქონდა წვიმა დაიწყო და იქ ქონდა ეზოში უბრალოდ არ არსებობს იქ დიდი მაგიდა და სკამები იქ ვისხედით მაგრამ იმ წვიმაში ძანთებული სანთლებით მოვიხინეთ საოცარი იყო და ჩემი ბიძაშვილი ყარ შემიძლია რომ არ თქვა სიკოს ვეძახდი კობაკედა ომში რა დაიღუპა მე და სულ ხო ვახსენებთ ამ ნოდატავიძეს მთელი ცხოვრება და ეს ბავშვი სულ უყვირდა რომ ვინ არის ამნაირი რომ ყველა ასე გიждდება ვისაც კი თვალი მოკრათ ჩვენი მეგობრები ხაინძელასი და ჩემს სულ ჟურნალისტები იყვნენ და ამას რა თქმა უნდა უყვირდა რომ კაცო ლექტორების მეტი რა მყავსო მაგრამ ესე არ გიждდები არავისეო და ეუბნება რომ ისა და იყო იქ მაშინ და ეს საოცარი რაღაც ერთი გოგო მოეწონა ამას და ბატონი ნოდარიევნა სიკო აბა ერთი მითხარი რა გითხრა იმ შვენიერმა ქალბატონმა და ამა დაიმორცხა და რა ქვიოდა და ხმას არ იღეს და რა მნიშვნელობა აქვს რა ქვიოდა თავარია გიღიმოდა წამოვედით იქიდან მე წიწამურში ისეთი მოძრაობა იყო რატომღაც იმ საღამოს რომ აი რა გითხრა ძლივს გადმოვედით აქეთ მხარეს მაგრამ თითქოს რა ხდებოდა გადმოვიდა ბატონი ნოტარი გზაზე ხო ავტობუსი კი გაჩერდა მაგრამ ეს ხალხი თვითონ როგორ გაჩერდა ყველა მოძრაობა გაჩერდა ბატონი ნოტარი გადმოდიოდა ქუჩაზე აი მოძრაობა ჩერდებოდა სად თბილისის მცხეთის ტრასაზე არა წიწამურთან და ობელისკთან აჩერებდა სპეციალურად მანქანებს და ილიას სადღეგს ხო და რადგან გაჩერდა ყველა გადმოვიდა ტრასაზე გაიარა 1-2 საათის განმავლობაში ეს რაღაც სახალხო ზეიმად აქცია შუაღამე საოცარი ღამე იყო და პლუს ეს ეკლესიის სანთლები ყველა სანთებული ხელში საოცარი იყო და შეძლო ყველაფრისგან დღესასწაული შეექმნა ჩვენ გამოგონებებს რა გამოგვილევს უამრავი რაღაცა გასახსენებელი სამწუხარო ჩვენი დრო იწურება უკვე თუ უკვე ამოვწვრეთ ვერ გეტყვი ხან საოცარი პროექტი განახორციელა სოსო ჭუმბურიძის იდეა იყო ცხადია მაგრამ ბათრის გარეშე წარმოუდგენელი იყო ამის ხორშესხმა მოგეხსენებათ მსოფლიო დონის ფოტოხელოვანი მყავს და კვლავინდებურად საქართველოს აყვარებს ქართველებს და დანარჩენ სამყაროს მაგრამ ახლახანს ფანტასტიკური ფოტოალბომი გამოვიდა მისი ანა კალანდაძის პოეზიის მოტივებზე მაგაზე ვცვლად მასთან ინტერვიუში ვისაუბრებადმო და რაღაც
თქმა უნდა, მით უმეტეს რო თითქმის ამოვწურეთ, მაგრამ 1 აპრილს დამინიშნა ჩაწერა და ქურული მაკვარანცხის ამბავი ხო ვიცით. რა ვიცი, სადმე სხვა კონტინენტიდან არ დამირეკოს. 1 აპრილო ხუმრობა იყო. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით ჩვენი ბადრიც სიტყვის კაცია ვიცით. აი ასეთი ნობათით შეხვდა თქვენს იუბილეს და ქართული ენის დღეს ჩვენი ბადრი ვადაჭკორია, ისიც თქვენი სტუდენტი იყო, ვიცი რომ გაგახარებთ ეს ამბავი და რაც მთავარია, ეს პროექტი გრძელდება, შემდეგ იქნება გალაქტიონის პოეზია, მე როგორც ვიცი, მისივე იდეა და მისი ინიციატივაა, რომ შემდეგი იქნება გოდერძის ჩოხელი და ასე შემდეგ, რომელი არ გვაქვს ქართული პოეზია ისეთი, რომ აი ბადრიმ ამაზე თავისი გენიალური ნამუშევრები არ შექმნას და ამითაც არ შეაყვარო საქართველოს უკვე ქართული პოეზია, საქართველოს და მთელ სამყაროს, ასე რომ რა თქმა უნდა ისევ ბეწვის ხიზზე გადისჩებით თქვენი საქართველო ბატონო ნოდარ, მე იმედი მაქვს რომ უფლის წილხვერთ ქვეყანას გოგონებო უფალი გამოატარებს ამ ბეწვის ხიზზე, ხელისუფლების სიბრძნეც იმედია შეუწყობს ამაში ხელს და ყველაფერი იქნება ისე როგორც ბატონი ნოდარის სულს ესე ამოვნებოდა. სამწუხაროდ დრო მეტი არ დაგვრჩა, მოგონებებს რა გამოვლებს გაისად ჩვენ ხო ზოგი ისეთი არა მთლად ჩვენ გაისად გვაქვს სტუდენტობაში დაბრუნებისთვის ბატონი ნოდარის იუბილეს აღნიშნისთვის კიდევ ერთხელ და ღმერთმა 1000-ჯერ 1001-ად მოგცეს ამის საშუალება. მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ჩემო ძვირფასო მაყურებლებო.